ზაზა ნოზაძე, მომღერალი. Ман детекторзе 50 შეკითხვას უპასუხა. აქედან შერჩეულია 21. ზაზა ნოზაძის სიმართლეს დღეს სიცრუის დეტექტორი გაზომებს. Холод симартле და არაფერი სიმართლის გარდა დღეს სიცრუის დეტექტორის წითელ სკამზე ვიხილავთ ქართული რეპის ერთ-ერთ ვარსკვლავს ზაზა ნოზაძე. მოგესალმები. მოგესალმები. როგორ გიწმენთ თავს? თავად როგორ გიწმენთ? მადლობა, კარგად. შენიურად, შენიურად. ხო, დაიკავო წითელი სკამი. მეჩვენება რომ შვიდი ხარ ძალიან და ამ გადაცემას ცოტა შინაგანი ღელვა ახლავს ხოლმე და. შინაგანი ღელვა რა თქმა უნდა გამაჩნია. ჩვენი თამაშის წესები ასეთია, გვაქვს 21 შეკითხვა, ამორჩეული, რომელიც იგებს 100,000 ლარს, თუმცა ეტაპობრივად არის დაყოფილი სირთულების მიხედვით, რა საკვირველია. პირველი 3 შეკითხვა არის პირველი ეტაპი და იგებს 500 ლარს, შემდეგ 5,000 ლარი, 10,000, 25, 50 და 100,000 ლარზე ბოლოს უკვე ერთი შეკითხვა რჩება. მე გისურვებ წარმატებას, ყოველ შემთხვევაში შენს გულწრფელობაზეა ეს ყველაფერი დამოკიდებული და რა თქმა უნდა ქვეცნობიერზე. ზაზა, გითხარი დღეს ვინ არის შენი გულშემატკივარი ჩვენს დარბაზში? ჩემი გულშემატკივარია ნიკა მეშველიანი, ჩემი ბავშვობის ძმაკაცი და ამავდროულად პროდიუსერი ჩემი ფილმის და ასე ბევრ ყველაფერს ერთად ვაკეთებ მე და ნიკა ბავშვობიდან და ძალიან სასიამოვნოა. დაიწყო გადაცემა შენი სიმღერით. შენ სათქმელს რა საკვირველია ამბობ, როგორც რეპით, ასე ვთქვათ, ასევე შენი პროფესია კინორეჟისურა, მუშაობ ძალიან ბევრს და ჩვენ ამ ყველაფერზე დღეს რა თქმა უნდა ვისაუბრებთ. როგორ აღმოჩნდი რეპში? რამდენი წელი სიყავე პირველად, როდესაც რაღაც დაწერე და პირველად წარუდგინე შენს მსმენელს? ჩემი და რეპის დამოკიდებულება იწყება ბავშვობიდან, როგორც ჩემი და კინოს. ყველა ბავშვი უბრალოდ რაღაცისკენ მიდრეკილი და ჩემი აღმოჩნდა კინო განსაკუთრებით, რეპი განსაკუთრებით, ზოგადად მუსიკა მიყვარდა, უსმენდი ბევრი ჟანრის მუსიკას. მაგრამ ნუ რეპი მაინც საერთოდ სხვა რამე იყო ჩემთვის რა. ეს თურმე ის იყო, რაც ჩემი გზა იქნებოდა მერე უკვე რა და განსაკუთრებული სიახლოვე გამაჩნდა კიდე პოეზიის მიმართ. ეგეც მერე მივხვდი რატო, იმიტომ რომ თურმე ვაპირებდი რომ მე თვითონ მეწერა რაღაცე. პირველად როდის დაარდგა შენი სიმღერა მამურების წინაშე და როდის მოიპოვა აღიარება? აიცი რა არის, აი უბრალოდ ბავშვობის მეგობრებმა შეუქმნეს ჯგუფი ქსელი და არისო ჩვენი რაღაც თვითმიზანი რომ მოგვეპოვებინა აღიარება უბრალოდ რაღაცებს ჩვენთვის წერდით, ჯერ ერთმანეთს ვასპეინებდით. მე არსებობდა ესეთი საიტი გაჩნდა მუსჯი, შეიძლება დღესაც არსებობს. მახსოვს მან დაავტვირთეთ რაღაც სიმღერები, რომელმა ძალიან დიდი ბევრი ნახვა და მოწონება დაიმსახურა და ესე შემთხვევით მივიდა მსმენელამდე რა. მოდი პირველი შეკითხვით დავიწყებ, ეხება მსმენელებს რეპს და შენს გამოჩენას, რა თქმა უნდა, რეპის ასპარეზზე. პირველი შეკითხვა ზაზას. ქართველი მსმენელი მივიწყებული რეპისკენ თქვენმა გამოჩენამ შემოატრიალა? არა მხოლოდ რა, მაგრამ ან კი, ან არა. ა, კი და ვიტყვი ახლა. ეს პასუხი არის სიმართლე. გილოცავ პირველ სიმართლეს. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. აი, რა სიშას მივიწყებული რეპისკენ შემოატრიალეთ მსმენელი? ა, იცით როგორ არის, აი, რაღაცა პერიოდის დრო იყო პერიოდი, დამერწმუნები ხა შენც, რომ ქართული რეპი ცოტა არ იყოს და ტეხავდა მოსმენა. იმ ხრივ რომ რაღაცაა თავიდან კარგად დაიწყო განვითარება კულტურა, მერე უკვე მერე და მერე რაღაცნაირად ისე წავიდა რა, როგორც არ უნდა წასულიყო. ანუ არასწორი მიმართულებით გემოვნების საკითხს გულისხმობ რა, არც ისე გემოვნებიანი სიმღერების კეთებამ გამოიწვია ის, რომ აბუჩად იგდებდნენ ქართველ რეპერებს და რეპს ზოგადად და არამხოლოდ მე იყო რაღაცა ის პერიოდი 2010-იანი წლები რაღაცა ეგრე, რომ უკვე სულ მარტო მაგას ვაკეთებით მეტის, აი ეგ იყო ჩვენ ყველაზე მთავარი, რომ ეს მუსიკა გვეკეთებინა რა და არამხოლოდ მე, მაშინ გამოჩნდნენ ძალიან ბევრი საინტერესო არტისტები და საბოლოო ჯამში აი ის მომენტი შეიქმნა, რომ ქართული
რეპის მოსმენას საერთოდ არ ტეხავდა, იმიტომ რომ ბევრად უფრო შემოქმედებითი გახდა ყველა ნამუშევარი და აი ესე ვთქვა, ესე ვთვლი, რომ ჩვენც დიდი წვლილი შევიტანეთ, რა არა მხოლოდ მე, ჩემმა ჯგუფმა და როგორც მაგალითად ჩვენ ვიღაცა მაგვანთო მაქამდე ვფიქრობ, რომ ჩვენმა ჯგუფმა, ჩვენმა სათქმელმა და ჩვენმა ნამუშევრებმაც ანთო მერე უკვე სხვა თაობა და ვიღაცა მერე უკვე რაღაც უფრო კარგად, უფრო ხარისხიანად, გემოვნებიანად აკეთა ეს ყველაფერი. ამიტომაც ეგრე მივიჩნევ რა. ბევრია დღეს ქართველი წარმატებული კარგი რეპერი შენი აზრით? ანუ ჩვენი ქვეყნის მასშტაბს გულისხმობ, ხო? თუ პირიქით აი ცოტანი ხართ და უფრო მეტი უფრო სასურველი იქნებოდა. ფიქრობ რომ ბაზარი ჩვენთან მაინც არ არის, ხო? ქართულ ენოვან რეპს გულისხმობ. კი ბატონო, აი ბაზარზე საერთოდ არც ვლაპარაკობ. მე ხა მარტო ვილაპარაკებ თვითონ ხარისხს. იმიტომ რომ ბაზარი იმდენად პატარა ქვეყნისთვის, რაც საქართველოა, ზართოლე ბაზარზე რო ვილაპარაკო რა, არსებობს. ერთად არ, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ბევრ შრომას მოაქვს ის, რომ თავს გაიტან რა შენივე მუსიკით. გემოვნებიანი მსმენელის პრობლემა გვაქვს, გემოვნებიანი ხალხის კი დღესაც და ვფიქრობ, რომ ანუ როგორც ყველაფერში ჩვენთანაც რა თქმა უნდა ერთეულები აკეთებენ ხალხიან მუსიკას, მაგრამ ძალიან საინტერესოა. რაში გამოიხატება, რა არის მდგენელი, აი ვთქვათ, გემოვნებიანის და უგემოვნო მუსიკას შორის, პოეზიას შორის და ასე შემდეგ. მოდი მე პირდაპირ მეორე შეკითხვას დავსვა. კი ბატონო. და ალბათ უფრო თამამად ვისაუბროთ მეორე შეკითხვაზე. თვლით რომ ქართული რეპი დიდი ხნის განმავლობაში გოიმური იყო? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. სიმართლე. აი გოიმური იყო ქართული როდის, როდემდე? ან შენაბობო დღეს იყო არა რა, იყო არა. არის? უბედესწილად წავწუხაროთ კი. როგორც აღვნიშნე რა, გვაქვს გემოვნებიანი მსმენელის პრობლემასთან ერთად გემოვნებიანი მუსიკის შემქმნელიც რა. ე რიცხობრივად რო აიღო უბედესწილად გემოვნო მუსიკას უსმენს ჩემი აზრით ხალხი და რეპშიც ეგრეა რა. ეხა როგორ ვიტყოდი, იცი, აი ერთეულები აკეთებენ ძალიან მაგარ მუსიკას, ჩემ კოლეგებზე ვსაუბრობ. აი ვინ შეგიძლია ჩამოთვალო? ძველივე ეპოქიდან. აი როგორც კი დაიწყო ქართული რეპის შექმნა, დაიწყო ყველა ფერი თუნდაც შავი პრინცით, თუნდაც კი არა და შავი პრინცით, მაშინაც და იმის მერეც იმ ეპოქაშივე კეთდებოდა საინტერესო მუსიკა და საინტერესო არტისტები არსებობდნენ, მაგრამ უმეტესწილად თქო, უმეტესწილად გულისხმობ, აი იყო ცოტა, ანუ გოიმურში რას გულისხმობ რა, რა იგულისხმება უფრო ჩემი აზრით რა. ანუ ცუდი ტექსტი, ცუდ მუსიკაზე, ცუდად შესრულებული, ცუდი კლიპით. ანუ ამას გულისხმობ რა. მაგრამ წარმატება ქონდა. რაღაც მხრივ კი, იმიტომ რომ ალბათ მაშინ მოთხოვნილება იყო უბრალოდ რომ რაღაცა ყოფილიყო და იყო რა ესე თუ ისე. მაგრამ ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან კარგი მუსიკა, ძალიან ბევრი საინტერესო არტისტი არსებობს რა. ახალ თაობას გულისხმობ, ასევე ჩემ თაობას და ნუ წინა თაობის არტისტები იყვნენ და არიან კიდეც, იქაც ბევრი კი არა, თითოეულ რაღაც რამდენიმე მათგანი, რომ ძალიან მაგარია უბრალოდ რა. მე მიყვარს ინდივიდუალიზმი რა ნებისმიერ საკითხში. განსაკუთრებით როცა ხელოვნებას ეხება და შემოქმედებას, ხო, თემა და აი შენგან განსხვავებული აბსოლუტურად, მაგრამ ძალიან მოგწონს. აი ვის დაასახელებდი ასეთ რეპერებს? გამორჩეულად რო ვთქვა, აი ჩემ გულში, აი იმიტომ რომ მაინც სხვა შეგრძნება პატარა რო ხარ და ვიღაც ფანობ რა, იყო შავი პრინცი, კაბუ, ძვალი, აი ეხა ეგ საერთოდ სხვა რამე იყო რა ჩემთვის. ამიტომაც გამოვყოფდი ამ სამ არტისტს და გავიხსენებდი ჩემ თავს რა, როგორც მსმენელს, მათ მსმენელს და ამავდროულად აი ხო და საქართველოს რო გავწდეთ? საქართველოს რო გავწდეთ, უკვე მყავს ჩემი ხუთეული, მაგრამ სულ იცნობა. Ну, ყველაზე მეტად მაინც ჩემთან ახლოს, ალბათ აი ესეც ბავშვობის ამოძახილია რა, ეხა ჩემთვის ყველაზე მაგარი რეპერია მეთოდ მენი, მაგრამ ეს ჩემთვის რა, არის BIG, Notorious BIG, ანუ ყველა ძალიან აი რა ძალიან მიყვარს რა. აქ თანამედროვე არტისტებიდან ავიღოთ Kendrick Lamar-ი, გიჟდები Kendrick Lamar-ზე. თან მე ის ბავშვი ვარ აი Eminem-ის პერიოდში, Eminem-თან ერთად რო გავიზარდე. ხო და სკოლის დროს Eminem-ს უსმენდი და აი სხვათა შორის მერე და მერე უფრო დავიწყე მე ახლა უკვე ამ ბოლოს ემინემის
დაფასება და შეყვარება. ეს კულტურა იმდენ მრავალფეროვანია. გააჩნია შენ ვისი სამყარო მოგწონს. შეიძლება ძალიან მაგარი იყოს არტისტი. უბრალოდ იმის სამყარო შენთან არ იყოს ახლოს. ხვდები რას გეუბნები? იმისი პოეზია, ტექნიკა, აი რა ვიცი, ყველაფერი იმის ჟღერადობა არ მოგწონდეს შეიძლება. ამიტომაც აი უფრო ამ ჭრილში უნდა შეაფასო რა, რომ აი შენთან რა არის ახლოს. ხარისხობრივად რა თქმა უნდა პირველი ვისაც უნდა გავეჯიბროთ არის იქ სადაც შეიქმნა ეს მუსიკა, ეს კულტურა და ეს არის ამერიკა. რა თქმა უნდა ის დონე, ის ხარისხი საერთოდ სხვა რამეა. შეიძლება გოიმური იმიტომ იყოს ტრეკი, აი ჩემი თვალთახედვით, რომ ძალიან ზედმეტად გადმოკოპირებული იყოს. იმიტომ რომ ის პრობლემები, რაზეც ისინი საუბრობენ, ისინი რაზეც მარიაჟობენ, ისინი როგორც ლაპარაკობენ, თქვა ქალებზე, ფულზე, ეს რო ქართულად შენ თქვა, უბრალოდ ასაცინი გახდები, ხდები და როცა ამის მცდელობებია, აი ეგრევე გოიმური. მაგას ეძახი გოიმურს. კი, და გოიმურია, იმიტომ რომ სასაცილოა რა, აი რომ იმას ლაპარაკობ, რასაც ის. არსებობს ზაზა და არსებობენ კიდე სხვა ზაზები და რას გულისხმობ ხა კონკრეტულად ალბათ მიხვდება შენი მსმენელი. მესამე შეკითხვა. კი ბატონო. ზაზების პროექტი, ზაზების პროტოტიპებს დასწინით? დავწინი, ხო ალბათ რა. დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. შენ მოიგე 500 ლარი, მესამე შეკითხვა გავიარეთ და ახლა მეორე ეტაპზე ვართ უკვე. ეს არის პროექტი, სადაც შენ ვაშარჟებ კონკრეტულ საზოგადოების წარმომადგენლებს სხვადასხვა სფეროდან, შეიძლება მედიის წარმომადგენლები იყვნენ, შეიძლება პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები იყვნენ. ერთჩვენიერ დღეს ვნახე შენი კლიპი და ძალიან მომეწონა, გამომდინარე იქიდან, რომ დამოკიდებულება მომეწონა შენი, მოკლედ ამას ვამბობ რა. ანუ როდესაც რაღაცას უყურებთ შარჟით, ეს ძალიან ასე ვთქვათ პრეტენზიულიც არის, მაგრამ ძალიან მაღლა გაყენებს რა. ანუ შეგიძლია რომ რაღაცაზე იღადო. რაღაც არჩევებში სულზი ვარ რა, არც არ მინდა რომ ეს გადავიდე რაღაც ზიზღში. ხდები აი უფრო დაცინ რაღაც. დაცინვა ეს. გადაობა შეიძლება იყოს, მაგრამ ჩემთვის ახლა თავარი მანდ რა იყო, რომ ჯერთი ჩემთვის საინტერესო იმიტომ გახდა ზაზების იდეა და პროექტი, როცა თავში მოვიდა რა, რომ აქ უკვე მე შემეძლო გამომეჩინა ჩემი თავი როგორც რეჟისორიც. მართალია მე თვითონ მე ვთამაშობდი იქ, ну რაღაც სამსახიობო სტატობაც ჩანდა, მაგრამ უფრო რეჟისურა. და ასე ვთქვათ, ამას დავარქვი კინემატოგრაფი. რომ რაღაცნაირად შემეძლო შემექნა პერსონაჟები, რომლებიც რეპავენ, მაგრამ ანუ ყოლას აქვს თავისი მეტყველება, თავისი მანერა. ერთი სიტყვით, ძალიან რამდენადაც მარტივი ჩანს საზები, იმდენადვე რთულია ეს ყველაფერი. ყველაზე მეტად ალბათ საზების გაკეთება მიჭირს ხოლმე, როგორი იყოს პერსონაჟები. აი მაგაში მიდის დიდი ძრო. რა თემაზე საუბრობენ, რას განიხილავენ, როგორ ლაპარაკობენ, როგორ აცვიათ, როგორ იქცევიან. და აი ამის შერწყმა მე რომ მეკონა თავიდან ადვილი ყოფილა რთული. ანუ იმდენად რთული, რომ რა ვიცი, ძალიან რა. და ამიტომაც არ უყურებ რა მე ამ პროექტს რაღაც ზერელით. არის თუ არა ეს ცოტა პოლიტიკური მიდგომა, ასე ვთქვათ. პოლიტიკური ნაკლებად. იცი, ყველანაირი მიდგომაა. უბრალოდ ჩემი დამოკიდებულება ზოგადად პოლიტიკისადმი, ხო? ან კი, თუ ჩემი აზრი ვინმე საინტერესებს, ნებისმიერ საკითხზე რა, ანუ აქ ჩართოს შეუძლია ზაზებს ჩამოყვეს და მე რაზე მეცინება, ანუ იქ იხილავს მაგ ყველაფერს. ის თემები, რაც დღეს არის ძალიან აქტუალური. კი. ვთქვათ, ლიბერალური სამყარო, კონსერვატორული სამყარო, არის საკმაოდ დიდი ბრძოლები და ეს არ გამოიხატება მხოლოდ პოლიტიკაში, მხოლოდ ვერბალურად, ან თუნდაც ეკონომიკურად, უკვე ომებშია გადასული, შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, ხო? და აქედან გამომდინარე, ანუ შენი ეს სათქმელი, აი რას ემსახურებოდა პირდაპირ შეგიძლია თქვა? ყოველთვის მაგ პროექტში რა დავცინი საერთოდ ფსევდოს ყველაფერს და არ აქვს მნიშვნელობა ეგ რა პატრიოტიზმი იქნება, ეს ლიბერალიზმი იქნება, კონსერვატიზმი, ნებისმიერი საკითხი. უფრო მეტად რა მიზანი რაც იყო რა, უფრო აი დაცინვა კი არის, უფრო იყო ჩვენება. შენი აი სარკეში რო გახედებენ, მაინც ხანაირად ჩანს. აი უფრო მეტად ტკივაც. შენ წარმოიდგინე, აი როცა რაღაც ვიღაც ლანძღავ, აი ის უფრო ნაკლებად ტკენს გულს,
ვიდრე თურმე ეს რა, აი თურმე ესეთი ფორმით ხო სათქმელის მიტანა, თურმე ბევრად უფრო მტკივნეულია ადრესატისთვის ვიდრე სხვა ფორმით, ვიდრე პირდაპირ რა, პირდაპირ ლანძღვა რა, და ლანძღვა მაინც რაც არ უნდა იყოს, აი ზიზღსი და სიძულვილში გადადის, რაც ძალიან გაურბივარ რა. ამიტომაც მიზანი იყო სარკეში ჩახედება, ესე ვთქვათ, საზოგადოების სხვადასხვა ფენის მიმართ. და თავიდან ეს ჰამლეტი იყენებდა მაგალითად პიესაში, როგორ არის ხო? ჰამლეტი იყენებდა მეფის წინააღმდეგ ამას, რომ ეჩვენებინა ის რეალობა, რაზე პირდაპირ არ შეეძლო მას საუბარი და აჩვენა გონზაგოს მკვლელობაში ის სიუჟეტი და მეფე უბრალოდ ძალიან შეწუხდა და აღარ შეეძლო ამის ყურება, იმიტომ რომ თავისთავად დაინახა ის. ხო, ანუ ეს არის მთელი ჟანრია, ხო, თეატრალური, კინო, მუსიკა და ლიტერატურაში და ყველაფერში არის ეს და აი ხო ამის რეპში გადმოტანა ესეთია რაღაც. ძალიან მინდოდა რომ ეს ყოფილიყო ერთი მთლიანი ფილმი, ერთი პერსონაჟი, მუსიკალური ფილმი, რომ ერთი პერსონაჟი იღვიძებს, რაღაც ჩადის დაბლა, იღვიძებს ტაქსიში, ჯდება და იქ ტაქსისტი ზაზები იწყება, მერე გადმოდის სადღაც, მიდის იქ, ხვდება ბირჟას, იქ მოწეული ზაზები ხვდებიან, მერე სადღაც წავიდა იქ. აი ესეთი განვითარება ქონდა, რომ ყველგან ხვდებიან ვიღაცა ზაზები რა, მთელი. ხო და საბოლოოდ ესე მოხდა, რომ ცალცალკე გამოუშვა, მაგრამ აი და გავიხსენო, ეხა რეპთან შეიძლება კავშირში არ არის, მაგრამ მახსოვს საქართველოში იყო ძალიან დიდი ესეთი პროტესტების ტალღა წინახელისუფლების დროს, 2009 წელი იყო კარვების კალაკი და ანდრიმ გააკეთა, თუ გახსოვს, ბედნიერი ერი ილია ჭავჭავაძის ტექსტზე იყო და იყო ბედნიერი ერი, რომელიც იყო რაღაცა საოცარი სკანდალი იყო ეს გამომდინარე იქიდან, რომ პოპ ვარსკვლავმა ასე ვთქვათ მიმართა იმ ხერს, სადაც ბევრი ანრი იყო, რომელიც აკეთებდა კონკრეტულ პერსონაჟებს, ოღონდ მან პირდაპირ პოლიტიკოსები გააკეთა. ხო, არ მომისმენია, მაგრამ ხო აი ფორმაა, ხო რა რაღაც ფორმა. ხო, ძალიან პოპულარული კლიპი იყო ანრის და ბევრი პოლიტიკოსი განასახიერა მან და ეს იყო ძალიან უცნაური მაშინ. Ну, მანამდე შეგვიძლია ასევე ავიღოთ, ვთქვათ, იგივე თუნდაც უცნობი, რომელმაც პოლიტიკურ კონტექსტში ძალიან ბევრი კლიპი და სიმღერა გააკეთა იმ პერიოდში, შევარდნაძის დროს, როდესაც რაღაცას გმობდა იმ პერიოდში. ხო, შენ ხო მახსოვს პირველი ალბომი, ნიღბით რო იყო, ძალიან საინტერესო ალბომი იყო სცენიდან, მახსოვს ეგ პერიოდიც. და აი ქვეყანაშია ფერები მუქი. კი, კი, ქვეყანაშია ფერები მუქი. და აი შენი სტილი კიდე სხვა იყო, ეს ჭეშმარიტი რეპი იყო უკვე, რომელმაც რაღაცა გამოიწვია. ნამდვილი ჰიპ-ჰოპი. არა, იცი რა არის, ფორმები ბევრნაირი არსებობს, რაც უკვე გამოყენებული აქვს ახლა ადამიანს და ახალის შექმნა რაღაც სიგიჟე არ დაიწყო. უბრალოდ გაჩნე შენ როგორ, შენ რას იზავ რა, აი შენ როგორ მოირგებ რაღაც მაგ ფორმებს რა და მაინტერესებს ნიკა, აი ზაზები ვახსენეთ და შენ ბევრ ზაზას იცნობ? თუ ერთია შენთვის ზაზა? ზაზა ჩემთვის მაინც ერთი არის რა, მაგრამ ალბათ არის ზაზაში კიდე სხვადასხვა ზაზები. აი სიტუაციიდან გამომდინარე, სხვადასხვა სიტუაციაში სხვადასხვანაირი ზაზა მინახავს, კი? აი მუშაობის დროს მასთან ერთად ხარ ხოლმე, როცა გეგმავს, აკეთებს წერს. თვითონ სამუშაო პროცესში მიუხედავად იმისა, რომ აი ეხლა უნდა სერიალზე რომ ვიმუშაოთ, მიუხედავად იმისა, რომ ერთად ვაკეთებთ ამ პროექტს და იქ ერთად ვართ, ჩვენ იქ ერთმანეთს ვერ ხვდებით. ანუ ის თავის საქმეს აკეთებს და სხვაგან არის, დანარჩენი სტაფი სხვაგან ვართ რა. ანუ ხელოვნების შექმნის პროცესში ზაზა მარტო არის. მაგას თუ გულისხმობთ. და როგორც ბავშვობის მეგობარი, როგორი ტიპია? მეგობრული. პირველ რიგში მეგობრული და აქედან გამომდინარე არის ის მომენტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ გვახსოვს ერთმანეთი, როდის გავიცანით, კონფლიქტში საერთოდ არ შევდივართ, არ გვიწევ შესვლა, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი რაც არის, არის ის, რომ მეგობრობას ძალიან აფასებს და ვაფასებ და კეთილი არის რა, ყველაზე მთავარი ეგ არის, რომ კეთილი არის. კინორეჟისურა დაამთავრე და შესაბამისად ახლა მუშაობ სერიალზე. ძალიან მაინტერესებს შენი სერიალი, ალბათ საზოგადოებაც დაელოდება. მე კი გადავალ მეოთხე შეკითხვაზე. სიყვარულმა თქვენი ცხოვრება თავდაყირა დააბერა. კი, ეს პასუხი არის. სიმართლე. ძალიან საინტერესოა, ესე გრძნობიარე ხალხს, როგორც არიან რეპერები და რეჟისორები, როგორ უყვართ და შენ შემთხვევაში რა თავგადასავალი ქონდა, რომელიც ამოგიყირავა ცხოვრება? აი იმ მომენტში, როცა არ ველოდი და როცა არც ვეძებდი ისეთ დროს, აი ისეთ ადგილას, ისეთ მომენტში, აი უფრო ისეთ ეტაპზე ცხოვრების, მაშინ გამოჩნდა სიყვარული.
машин ვიგრძენი სიყვარული და მაშინ მივხვდი რომ თურმე ადრე თუ რაღაც მსგავსი ურთიერთობა მქონია ის იყო უბრალოდ გატაცება და საერთოდ ახლოსაც არ ყოფილა რა. ანუ გამოდგა რომ პირველად უცებ შეყვარებული ვარ და ეს თურმე რა შეგრძნება. თავდაყირა დააყენაში რას გულისხმობ? კარგი კარგი გაგებით რა. ანუ ესე იგი მე უკვე საკუთარი თავზე დავიწყე მუშაობა ესე ვთქვათ რა. ზოგადად ქალს შეუძლია რომ ესეთი რამ რო აი იმხელა წარმოძგენა კონდეს შენზე, იმდენად დიდი ხარ. საყვარელ ქალს შეუძლია რომ იმდენად მაღლა აგიყვანოს, რომ შენ თვითონ შენივე თავს აღარ მისცე დაბლა ჩამოსვლის უფლება, ხვდები რას გულისხმობ. და შენ უნდა უკვე უფლებას არ უტოვებ შენ თავს, რომ შენ მართლა მიაღწიო იმ სიმაღლეებს, ისე გაკარგდე, როგორც ის ხედავს და ეს შენ გეხმარება ყოველ მხრივ რა. ანუ გულისხმობ შენი ცხოვრების სტილი იცვლება. ლაგდება კონცენტრირებული. ამ შენ შემთხვევაში როგორ იყო შეიცვალა ცხოვრების სტილი? 100% სრულად. აი რა დაასრულე და რა დაიწყე? ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ აი ჩემი ცხოვრების ესე ვთქვათ, ბევრი წელი მივხვდი რომ დაკარგული მქონდა ძირითადად გართობაში. აი არაფერში სხვაში. და ის მიზნები, რომელიც ჩემს გულში ყოველთვის იდო, რეალურად იმისკენ არც ერთი ნაბიჯი არ იყო, ან ძალიან პატარა ნაბიჯები იყო გადადგმული. ამიტომაც როცა შენ გაქვს ის კომფორტი, რომ შენი მეორე ნახევარი ესე ვთქვათ ყველანაირად გვერდში გიდგას, რომ შენ ამ ყველაფრისკენ წახვიდე, ეს ამნიშნულოვანი რამ ყოფილა რა. აი ეს იმდენად გაძლიერებს და იმდენად დიდი მოტივატორია, რომ ფაქტიურად ეს როდის დადგა შენ ცხოვრებაში ეგ ეტაპი? ეგ იყო წარსულზე ყვები თუ დღეს ხდება? წარ 27 წლის ვიყავი მაშინ მახსოვს, როცა გავიცანით ერთმანეთი და ესე იგი მართლა საერთოდ ყველაფერი შეიცვალა და დაალაგდა ჩემივე თავი ვიპოვე, ხვდები რა სკეუბნები? როგორც ყველა ურთიერთობაში რაღაც ჩვენი პრობლემებიც ჰქონდა, მეგ მარე ცოტა ხნით გაგრძელდა და მჯერა რომ ბოლოს მოვიტოვეთ უკან ეს რაღაცეები და ეხლა უკვე მე7 წელია ურთიერთობა მაქვს. ეხა კი 7 წელი, მე7 წელია. ერთად ცხოვრობთ? კი ბატონო. მეუღლეა შენი? ჯერჯერობით არა, მაგრამ ნუ ხელი ხარ ოფიციალურად? არა, ხელი უკვე ვთხოვე. და ანუ გულისხმობის ოფიციალური ის არ ყოფილა რა, ეხა ერთად ცხოვრობთ და მეტი რა ვქნათ? არ ყოფილ ხარ ოფიციალურ ქორწინებაში? არა. არც შვილი არ ყავს? ოფიციალურ ქორწინებაში არ ყოფილა, არც შვილი არ მყავს. არა, მე ერთი წლის ხარ. არა, ის არ მქონია სხვა ეგეთი. აბა, გაუჩნდებოდა ეს შეკითხვა და 20. მე ვარ 33 წლის. ხო და ანუ ზოგადად არასდროს არ მქონია მსგავსი სახის ურთიერთობა მანამდე, ისე რაც რა ეს სერიოზული როგორც აღნიშნე და შესაბამის თანანაირი არც შვილი არც ოჯახი ეგეთი რამ არ ყოფილა რა. აა ხაპირებ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჯერ სერიალი და გადაიღო. სერიალს დავასრულებ ახლა. აქ რატომ არ არის თქვენი შეყვარებული მეუღლე, ასე თქვა და რას ეთყოდი აქედან? ანუ ეთყოდი რომ აუ რა იცი რა არის, აი ძალიან არა რომანტიკული ვარ, რა შემიძლია ხო აი აქედან რაღაც იცის რა, რასაც ვფიქრობ მასზე. გეთანხმები მაგამ ბავში, მეც არ მიყვარს ეს მიმართულება საჯაროდ. მაგრამ არიან სტუმრები, რომლებიც ისე ხსნიან ამ სიყვარულს, რომ ძალიან სასიამოვნო. მეხუთე შეკითხვა ზაზას. კონცერტის დროს ხელჩართულ დაპირისპირებაში აღმოჩენილ ხართ? დიახ, დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. აბა რა მოხდა შენს კონცერტზე ამისთანა რომ შენ აღმოჩნდი? აუ რა მოხდა და აი მაგ დღეს რა მივხვდი რომ თვალი არ უნდა მივხვდი არცად? რა ვიცი, მიწავედით რეპერები სადღაც კონცერტზე, ჩემი სამეგობრო და ნუ გამომსვლელები, კოლეგები, რა ვიცი, ერთ ბევრი, ძალიან ბევრი. ჩვენ კონცერტზე იყავით თუ? ჩვენ კონცერტზე, ჩვენს კონცერტზე და რომ მივედით, ვიყავით ძალიან მთვრალები, სცენაზე ავედ ძალიან მთვრალები. როგორც კი დაიწყო კონცერტი, ოღონდ აი რა როგორი ამბავი იყო, ეს სცენაზე იმდენი ხალხი ვიდეკით, რამდენიც დაბლა. აი ჩათვალე რომ აი ბევრნი ვიყავით ძალიან რა ჩვენც და ნუ მოკლედ ამ სიმთვრალეში ძალიან ემოციური ხო ხდები. და იყო ეგეთი შემთხვევა რომ რაღაცა წყალი ამოგვასხეს თუ რაღაცა სცენაზე რა
და ვიც გვეგონა, ნუ წარმოვიდგინეთ, რომ ესქენეს ბოროტას და ერთი სიტყვით სცენიდან რომ ჩავხტით სუყელა, დავდეთ მიკროფონები და აიწია აი ეს თელი ამბავი, აი ალია ქოთი რა, აი სხეთ ხო რა, აი აი დედაშვილს არ აიყვანდა ხელში ისეთი ამბავი მოხდა. ისინი ძალიან ბევრნი იყვნენ, საბოლოოდ ისინი ძალიან თვალები და საბოლოოდ ზემა მორევაზეაო და ხო რა ვიცი, აი ნუ აი მან საბოლოო ჯამში გამარჯვებული არ ყოფილა, იყო სრული ქაოსი, გაუგებრობა, ჩაიშალა კონცერტი საბოლოო ჯამში ძალიან მალევე და ვარ მივხვდი რომ ანუ არ შეიძლება ეგრე რა, ჯერ ერთი პატივი უნდა შეიმდენად შენს სვენელს, აი თორალი არ გამოხვიდე რა, ხო მაგრამ წყალი რომ შემოგწევა, ხო და ეგეც იმიტომ რომ აი და ისეთი მთვრალიც არ უნდა მოხვიდე რა, ეხა ისინი როგორებიც მოვიდნენ, მაგრამ ჩვენც ეხა აი ნახდეთ რაღაცა, აი რაღაცა ზედმეტი ემოციები გქონდა სცენიდან და იმათმაც ალბათ არ გაატარეს რა, საერთოდ არ ვამტყუნებ ეხლა რომ ფიქრდები რა იბათაც. აი ხა დღეს რო ნახო მსგავსი სიტუაცია როცა არასოდეს სხვა ამბავი არ გქონია, მაშინ ძალიან ვისწავლე ჭკუა. არა მარტო ხა დასაწყისში რატომღაც სულ დავდიოდით ხოლმე ეს ბიჭო თრალი ხალხი ამ კონცერტებზე და მაგალითად პირველ კონცერტზე ხო არ ვიცი პირველ კონცერტზე რო დაგვიძახე ჯგუფი ვერც კი გავედით სცენამდე, უკვე ვიჩხუბეთ. ანუ რომ მივედით, მე გამოცხადება ქსელისა და ქსელი გარეთ არის ჩხუბობსო. აი, რაღაცა ეს მომენტი იყო, არ ვიცი, საიდან მოდიოდა, მაგრამ აი მაშინ თან მითუმეც ხა გული ლაპარაკობ პატარა ასაკზე, ძალიან ემოციური ხარ რა, ყველაფრის მიმართ ხო ხდები და ამ სიმთვრალესაც მოაქვს შესაბამისი შედეგი, შენ თვალ ხალხს იზიდაო და შენნაირად განწყობილ ხალხს იზიდაო, ვიღაცები გეძებ შე პოულობთ ბოლოს ერთმანეთს და ხდება ალია ხო საკუთარ კონცერტზე მსმენელებს დასცხეთ რა. აი ვერ ვიტყვი, ისინი ჩემი მსმენელები არ იყვნენ. ისინი იყვნენ აი ტიპები, რომლებსაც გაიგეს რომ კონცერტი იყო და შემოაჭა. ჩვენი მსმენელები, ხო, აი და აი ხო, თორე ხა ჩვენი მსმენელები რა ყოფილიყვნენ, ეგრე არ და არ მოხდებოდა არაფერი რა. შემოატასავეს რა, კაი დრო ის გასატარებლად და რაღაცა არ მარევასად იმათაც ჩვენც და მოკლედ ეგეთი ამბავი იყო რა. ეხლა მეფსე შეკითხვის დროა. კი ბატონო. და ერთ შენ ძალიან წარმატებულ პროექტზე საუბარი და უნდა დაგისვა შეკურატყები. ტოპე და ტანჯულა, ზაკა, ზუკა და სპარტაკას გამო მიატოვე? აუ, ესა, ესე გამოდის. კი, კი. სწორად ხო თქვი. კი. ეს პასუხი არის სიმართლე. ის ზაკა, ზუკა, ტოპე და ტანჯულა. კი ბატონო, სპარტაკაც მაინტერესებს. ესე იგი, ტოპე და ტანჯულა არიან სერიალი, ჩვენც გევიმართებით, მთავარი პერსონაჟები, მეგობრებო, შეგიძლია იხილოთ, ჩვენც გევიმართებით. ვისაც ნანახი არ გაქვთ ჯერ კიდე, ეს არის შავი კომედია, შავი აბსურდული კომედია, გიჟობაა, მოკლედ რეკომენდირებულია ყურება. და მე ვიყავი პირველი სეზონის რეჟისორი და ისე მოხდა რომ მე აი როცა ბიჭებ როცა გადავიკვეთეთ და როცა უკვე გადავწყვიტეთ რომ აკესებთ რა სერიალს მანამდე ჩვენ უკვე ვედანიკას გქონდა იდეა, უკვე წერდი რა სცენარს, მაშინ ოღონდ სხვა სახელი ერქვა მეზობლებს, ბევრჯერ შეიცვალა სახელი ამ სერიალმა, სადაც ზაკა, ზუკა და სპარტაკას პერსონაჟები არიან და ქვია დღესდღეობით უსაშველოები რა. ხო და ისე მოხდა რა, რომ ერთი სიტყვით, ანუ ძალიან კი სიამოვნებდა რა თქმა უნდა, რასაც აკეთებდით და მართლა 100%-იანი თავდადება მქონდა პირველ პროექტზე, გულისხმობ ტოპეს და ტანჯულას. უბრალოდ ანუ პირველი სეზონი რომ მორჩა, ერთ რამეს მივხვდი რა, რომ ანუ ან აქ უნდა დავრჩენილიყავი და დავრჩენილიყავი, იმიტომ რომ ფიზიკურად დრო აღარ მექნებოდა უკვე რომ მემუშავა უსაშველოებზე და გადავწყვიტე რომ წამოსულიყავი, იმიტომ რომ მანამდე დაწყებულ პროექტზე არა საუბარი, ანუ ეს მინდოდა განმეხორციელებინა, მაშინ გამოჩნდა ზუსტად ჩვენს გევიმართების იდეა და ესე მიტოვებაც, შეიძლება მიტოვება კი გამოვიდა რაღაც ხრივ, მაგრამ ანუ ნუ რა თქმა უნდა, ყველამ ყველაფერი გაიგო, აუხსენი, მეგობრობთ ჩვენ პირველ რიგში და დიდ წარმატებებს უსურვებ ბიჭებს რა თქმა უნდა და ჩემ სერიალს რაც შეეხება კიდე არ ვიცი რა მხელა თავგანწირვა მაქვს შადებული რა და ნახოთ დანარჩენს ხალხის შეაფასებს. მეშვიდე შეკითხვა იგებს 5000 ლარს. თუ შენ იქნები გულწრფელი, როგორც თქვი რომ 100%-ით გულწრფელი ვიყავიო, შენი განცდა იყო ასეთი. ახლა ნახოთ ციცრუს დეტექტორმაც
ჩათვალა თუ არა რომ შენ მაგალითად უნდა გადალახო მეორე ეტაპი და მოიგო 5000 ლარი. მეშვიდე კითხვა ზაზას. თვლით რომ ისეთივე კარგი რეჟისორი ხართ, როგორც რეპერი. ჯერ არა რა. არ თვლი? არა. ჯერჯერობით ეს პასუხი არის. შენ რა სიტყვი მიგა მაინტერესებს? ეთანხმები? აი აუხსნია. არ ეთანხმები? ავეთანხმ. თუ ორ ჭოფობ. ეხლა ეს სიცრუე. აი. იცი რა შენ ამ წამსაც ორ ჭოფობდი და აი. შენ ორ ჭოფობდი და როცა ამ კითხვას პასუხი გაიცი როგორც ჩვენ დაგაყენეთ ამის წინაშე, ნუ რას ვიზამთეს ჩვენი თამაშის წესებია. მაგრამ ხო, ამოვარდა სიცრუე, მაგრამ პრინციპში ამით შენაც უპასუხე არა. არ ხარ დარწმუნებული რომ რეპერი უფრო კარგი ხარ ვიდრე რეჟისორი? იმიტომ რომ ალბათ რეჟისორი ძალიან დიდ შრომას მოითხოვს. კი ბატონო, რაც კარგად გაომდის ეგ არის. ორი რამა რა, რეპი და კინო. აიღება მაყურებელს. და სად გავა თქვენი სერიალი? ჩვენი სერიალი გამოვა კავია პლუსზე, მეგობრებო, და რაც შეეხება კითხვაზე, რომ ვერ უპასუხეს სწორად, ეგიდან გამომდინარეობს, რომ ანუ შენს აღნიშნე რეჟისორა მოითხოვს უდიდეს თავდადებას, მაგრამ ანუ უფრო მეტი დრო, წელი და ენერგია დაუთმე ჩემს მუსიკას. რეპს უფრო მეტი დაუთმე, ესე ვფიქრობ და აი ამიტომაც შეერჯერობით აქ ბევრი მაქვს დასამტკიცებელი რა, კინოს გულისხმობ. გენიალური პედაგოგი მყავდა ბუბა ხოტივარი. ძალიან რაღაცას გვეუბნებოდა ხოლმე რა. კი, იცი როგორ გააკეთო, როგორ გადაიღო, მიდი ახლა იცხოვრე. რა, არაფერი იცხოვრე ახლა, იცხოვრე ჩვეულებრივად თქვა და და შენი თავი გადაიღე და საერთოდ ვერ ხსნიდი ეს რას ნიშნავდა, აი რას ახლა პროცესში ეხლა ხვდები ზუსტად რაზე, რაღაც რომ იმქონდა ბიჭო, კარგია, მაგრამ შენ უნდა იყო, აი შენ არ ხარ რა. ხო მე ანუ მე ანუ ჩემ თავზე იყოს, არა ბიჭო, შენ თავზე კი არ გადაიღო კაცო. აი შენ რო იყო რა, ანუ აი და ეხლა ხვდები რას გულისხმობდა რა და რაშიც თავს გრძნობ კომფორტულად. ეხლა რა ამ მომენტში არის ეს ჟანრი, შავი კომედია. ამიტომაც გადავწყვიტე რომ მექნა მე შავ ამ ჟანრში. სერიალის ჟანრებით აპირებ გაგრძელებას თუ არა, კინოს გადაღება კიდე მხატვრული. რა თქმა უნდა, მთავარი ამოცანა სრულმეტრაჟიანი ფილმის გადაღება და ამის დროც მოვა. უბრალოდ მიუყვები ყველაფერს ნაბიჯნა. მე შენი ფილმების კასტინგზე აუცილებლად მოვალ, როგორც მსახიობი, მართალია შენ ჩემთან. დიდი მადლობა, მე ისედაც. ბოლომდე მაინც ვერ გაიარე სიცრუის გარეშე ეს დეტექტორი. მხოლოდ 500 ლარი მოიგე, მაგრამ მე შენ მოხვალ ჩემს გადაღებაზე. ხოდა ნახოთ რა, რაც იქნება იქნება. დიდი მადლობა. ზაზა ნოზაძე, რომელმაც მოიგო მხოლოდ 500 ლარი, მაგრამ ძალიან გულწრფელი იყო. დიდი მადლობა შენ და წარმატებები. ერთი კვირით გემსჯელობთ.